შემდეგ რაც გავიარე კურსები, ჩემი გაყიდვები გაიზარდა 1000%. გაიჯერებთ 1000%-ით ერთი წლის მანძილზე. გაყიდვები, ჩემი შეკვეთები, ფინანსური შემოსავალი გაიზარდა 1000%-ით. გამარჯობათ, მე დაკო ვარ, ჩინეთში ვცხოვრობ. მუდმივად და ვეხმარები ქართველებს ჩინური პროდუქციის შეძენაში, მათ შორის ავეჯის შეძენაში. ეხლა, რაც მინდა ყველაზე მნიშვნელოვანი ვთქვა და რატო არის მნიშვნელოვანი საკუთარ თავზე მუშაობა და საკუთარი თავის განვითარება და კურსის ჩატარება, კურსის გავლა. რატომ? იმიტომ რომ აი, რა არის კურსი? აი ეს არის კურსი, გაიტანება. მერე, აი ესე, ნელ-ნელა, ნელ-ნელა, ნელ-ნელა გაიზრდებით. და გამხელა. განათლდებით ფინანსურად. გაძლიერდებით, ძალიან ბევრ რამეს ისწავლით და მერე ალბათ სხვასაც ასწავლით, სხვასაც დაეხმარებით, ალბათ რაც ყველაზე ძალიან მნიშვნელოვანია.